ილია ჭავჭავაძე ყველაზე ფართოდ ხსენებადი სახელია დღეს საქართველოში და ფაქტობრივად ეს არის ის პიროვნება, ის ავტორიტეტი, რომელსაც ყოველგვარი ეჭვის გარეშე იზიარებს საქართველოს ყველა სოციალური თუ ინტელექტუალური ფენა. სინამდვილეში ილია ჭავჭავაძის სახელს ესაკუთრება არა მხოლოდ დღევანდელი თანამედროვე საქართველო, არამედ მას საბჭოთა საქართველოშიც თავისი როლი, თავისი სოციალური როლი ჰქონდა მინიჭებული როგორც კულტურულ ფიგურას, როგორც ნაციონალურ ფიგურას. ასევე ნიშანდობლივია, რომ ილია ჭავჭავაძის სახელი ძალიან დიდი ხნის მანძილზე ადრეულ საბჭოთა პერიოდში იყო ტაბუდადებული, მაგრამ მისი გააქტიურება სწორედ 30-იანი წლების ბოლოდან მოხდა ქართულ სააზროვნო სივრცეში, თუმცა ილია ჭავჭავაძის ფიგურა და ილია ჭავჭავაძის როლი დღეს თანამედროვე საქართველოსთვის უფრო მნიშვნელოვანია. შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე საქართველო 21 საუკუნის პოსტსაბჭოთა, პოსტკოლონიური ეპოქის საქართველო არის სწორედ ის ქვეყანა, რომლისთვისაც კვლავაც ყველაზე მეტად არის საჭირო ილია ჭავჭავაძის ნააზრევი. ამიტომ ჩვენი კურსი შესავალი თანამედროვე აზროვნებაში თვალისწინებს არა მხოლოდ ილია ჭავჭავაძის როგორც კულტურული ფიგურის და როგორც მწერლისა და პროზაიკოსის და პოეტის როლის გაცნობიერებას, არამედ პირველ რიგში როგორც მოაზროვნის როლის გაცნობიერებას იმ სააზროვნო სივრცის შემოსაზღვრაში, რომელმაც სინამდვილეში შექმნა ქართველიერი მისი დღევანდელი სახით. სწორედ ილია ჭავჭავაძეს მიეწერება თანამედროვე ქართული ნაციონალური სივრცის, თანამედროვე ქართული ნაციონალური იდენტობის შექმნა და თანამედროვე ქართველი ერის როგორც ასეთის ჩამოყალიბება. სწორედ ამიტომ დღესაც ილია ჭავჭავაძეს მოიხსენებენ როგორც პიროვნებას, ვინც შექმნა თანამედროვე ქართველი ერი და სამეცნიერო შრომების კრებული სწორედ ასეც არის დასათაურებული ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ გამოცემული ქართველი ერის დაბადება. და ეს არის ის როლი, რომელიც ილია ჭავჭავაძეს უდავოდ აქვს მინიჭებული დღევანდელ საქართველოში. შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი საქართველოსთვის ილია ჭავჭავაძე მნიშვნელოვანია რამდენიმე ნიშნით. ეს არის პიროვნება, რომელმაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში შექმნა ერთიანი ნაციონალური სააზროვნო სივრცე და ნაციონალური კუთვნილების გარემო. მანამდე ცხადია საქართველოში არსებობდა რეალობა, რომელთან გამკლავებაც ილია ჭავჭავაძისთვის საქართველოს იმდროინდელი ვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ყველაზე აქტუალური ამოცანაა. ეს არის კოლონიური რეალობა. საქართველო მე-19 საუკუნის დასაწყისში 1801 წელს ისე რომ როგორც ჩანს ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა საზოგადოებამ და ჩვენმა არისტოკრატიამაც ეს ნათლად ვერ გააცნობიერა, აღმოჩნდა კოლონიზებული. ის აღმოჩნდა უცხო სახელმწიფოს რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში და ასეთი ცნება, როგორიც არის ერთიანი საქართველო, რეალურად აღარც არსებულა რამდენიმე ათწლეულის მანძილზე, მანამ სანამ 1863 წელს ილია ჭავჭავაძემ ის ხელახლა არ აღადგინა ქართულ ენაში, ქართულ ნაციონალურ ენაში. მე გულისხმობ არა მხოლოდ იმას, რომ ეს სიტყვა დაბრუნდა მიმოქცევაში იმდროინდელ ქართულ მედიაში, ბეჭდურ მედიაში, არამედ ის დაბრუნდა სააზროვნო გარემოში, როგორც ერთიანი საქართველოს მახასიათებელი. შეიძლება ითქვას, რომ მანამდე საქართველო როგორც ცნება არ იყო კონკრეტული გეოგრაფიული ფაქტორი, საქართველოს ტერიტორიები რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, თბილისის გუბერნიის და ქუთაისის გუბერნიის სახით იყო შესული, ეს ყველასთვის ცნობილია, მაგრამ ილია ჭავჭავაძისთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ დაბრუნებულიყო ეს ცნება პირველ რიგში ქართველთა ნაციონალურ თვითშეგნებაში. საერთოდ ითვლება კიდეც, რომ ილია ჭავჭავაძემ შექმნა ახალი ნაციონალური თვითშეგნება. მართლაც თუ კი იმდროინდელ ევროპის სინამდვილეს შევხედავთ, დღეს მკვლევარები აღიარებენ, რომ ნაციონალიზმი დღევანდელი გაგებით და ნაციონალური იდენტობა დღევანდელი გაგებით ეს არის მე-19 საუკუნის პროდუქტი ევროპის ქვეყნებშიაც. მანამდე არსებობდა სხვადასხვა ფეოდალური ერთეულების იდენტობანი, ფეოდალური იდენტობა, როგორც ასეთი, ხოლო სწორედ მე-19 საუკუნეს მიეწერება ის დრო, როდესაც ევროპის ქვეყნებში ევროპაში იქნება ერი სახელმწიფოები და ნიშანდობლივია, რომ ილია თავის პუბლიცისტიკაში სწორედ ერი სახელმწიფოების ფორმირების პროცესს ძალიან ყურადღებით ადევნებს თვალს და ყველასთვის ცნობილია ის ტექსტები, ის ლექსები, რომლებითაც ილია მიეგება ასეთი ერთად თვითგამორკვევის პროცესს ევროპაში. მესმის სანატრელი, რომელიც ყველამ იცის, რომ გარიბალდის
ჯოზეპე გარიბალდის ბრძოლასთან დაკავშირებით არის შექმნილი 1860-იანი წლების ევროპულ სიტუაციასთან დაკავშირებით და სინამდვილეში ის რომ ევროპაში იქნება იტალია როგორც ერი, ევროპაში იტალიელები როგორც ერი ფორმირდება, გერმანელები როგორც ერი ფორმირდება, საფრანგეთის როგორც თანამედროვე იდეებით გაერთიანებული სახელმწიფოს ფორმირების პროცესი მიმდინარეობს და გარდა ამისა სხვადასხვა იმპერიების შემადგენლობაში ყოფიერები ახდენენ თავიანთ თვითგამორკვევას. ილიასთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ის ფაქტი რომ მე-19 საუკუნის 60-იანი წლებისთვის საქართველოს ჭირდება ერთიანი სააზროვნო ცნობიერების გათანამედროვება და ახალ სინამდვილესთან ადაპტაცია ილიასთვის სრულიად უდავოა. ასევე ის თვლის რომ საქართველოს ჭირდება სწორედ ფეოდალური იდენტობის შეცვლა ახალი თანამედროვე იმ დროისთვის თანადროული ქართული ნაციონალური იდენტობით, რომელიც თანადროულია დღესაც 21 საუკუნეში. ილია ძალიან მნიშვნელოვან წერილს წერს ზოგიერთი რამ, რომელსაც რამდენიმე წლის განმავლობაში ამუშავებს, მაგრამ ამ წერილის დაწერის თარიღი არის 1866 წელი, უშუალო პერიოდი, როდესაც ილიამ დაიწყო ამ წერილზე მუშაობა და სწორედ ამ პუბლიცისტურ წერილში ის ძალიან ნათლად, ძალიან გამოკვეთილად მიუთითებს ერთ პრობლემაზე, რომ ის შემკრებლობითი დიდებული ერთიანი აზრი, რომელსაც ყოველი ჩვენგანი ქართველობაში უნდა ხედავდეს, ის სახელი, რომელიც ყველას გვერდ დაირღვა ჩვენი გონებიდან ამოშრა და ქართველი ეხლა ერთის კუნჭულის მცხოვრებთა საკუთარი კერძოებითი სახელიღა გახდა და არა საერთო საყოველთაო მთელის იმ ხალხისა, რომელიც ერთად ტანჯულა, რომელსაც ქართველთა შესისხლულის ისტორიის მძიმე უღელში, ჭირში თუ ლხინში ერთად მურად უწევნია, რომელსაც ერთისა და იგივე ენით ჭირში უგლოვნია, ლხინში უმხიარულნია და რომელიც დღესაც ერთისა და იგივე ენით თუ არაფერს აკეთებს, თავის მოძმეს მაინც აბეზღებს ღმერთთანა და კაცთანა. ცხადია ეს სიტყვები ილია ჭავჭავაძისა გულისხმობს იმას, რომ უნდა შეიქმნას ერთიანი ენა, რომელიც თანამედროვე სინამდვილეს აღიარებს და ამ ენაში თვით იდენტიფიკაციის პროცესი უნდა იყოს საერთოდ ერთიანი. შესაბამისად, ქართველები თავის თავს თვით იდენტიფიკაციას უნდა ეწეოდნენ არა როგორც იმერელი, გურული, მეგრელი, ქართლელი თუ კახელი, არამედ სწორედ როგორც ქართველები. ამ ერთიანი იდენტობის ცნების შექმნაში ილია ამავე ციტატიდან დავინახეთ, რომ რამდენიმე პრინციპულ მახასიათებელს უსვამს ხაზს. ეს არის საერთო ისტორიის გამოვლა, საერთო ისტორიის მძიმე უღელი და ჭირი და ლხინი, გლოვა თუ მხიარულება, რომელიც დღესაც თავის მოძმებს უნდა აერთიანებდეს ერთმანეთთან. ილია ჭავჭავაძის ამ სიტყვებით ჩვენ მართლაც გვესაუბრება ახალი თანამედროვე ქართული იდენტობის შემქმნელი. თუ კი იდენტობის თეორიებს, როგორადაც ისინი უკვე მე-20 საუკუნის 1970-იანი წლებიდან მოყოლებული ვითარდება, ილია ჭავჭავაძეს ნააზრებს მიუსადაგებთ, ვნახავთ, რომ ილია ძალიან გამიზნულად ასრულებს ქართველი ერის თვით იდენტიფიკაციის ამოცანას. და ეს იდენტობა ილიასათვის არის ისეთი პრობლემა, ისეთი პრინციპი, რომელიც ცხადია ვითარდება კოლონიურ გარემოში, კოლონიურ სინამდვილეში. საქართველო აცნობიერებს, რომ ჩვენ აღარ ვართ სუვერენული ერი, ეს აღარ არის ის ერი, რომელსაც აქვს თვით განკარგვის, თვით გამორკვევის უფლება თანამედროვე მსოფლიოში, მაგრამ ილია ამ ამოცანას ახორციელებს სააზროვნო სივრცეში თავისი პუბლიცისტური წერილებით, თავისი საჟურნალო მოღვაწეობით და საგაზეთო მოღვაწეობით. ყველა მიცის, რომ 1870-იან, 80-იან, 90-იან წლებში ილია თითქმის ყოველდღიურად ქმნის პუბლიცისტურ ტექსტებს, რომლებშიც ის ერთის მხრივ ეხმიანება საქართველოს ყოველდღიურ ცხოვრებას, მაგრამ მეორე მხრივ ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან ამოცანას. საქართველოს ლოკაციას თანამედროვე დასავლურ მსოფლიოში, თანამედროვე ევროპაში. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის გამიზნული ამოცანა, ილია ფაქტობრივად ახორციელებს საქართველოს რელოკაციას რუსული იმპერიის საზღვრებიდან და საქართველოს გადაადგილებას ცნობიერ და კულტურულ სივრცეში იმ გარემოში, როგორადაც იმ დროს მას ესახება ევროპა. სწორედ ამიტომ გამუდმებით ევროპული სამყარო ილიას ძალიან მნიშვნელოვანი ანალიზის საგანი ხდება. ეს არის ის გარემო, რომელიც ანალიზდება ილია ჭავჭავაძის პუბლიცისტურ წერილებში, მაგრამ რომელთან იდენტიფიკაციას ილია ცდილობს თავისი მხატვრული შემოქმედებითაც, ცხადია პოეტური, ესთეტიკური შემოქმედებითაც. ილია ჭავჭავაძე წერს ჯერ კიდევ 1861 წელს თავის საპროგრამო წერილს, საპროგრამო მოთხრობას „მგზავრის წერილები“, რომელშიც ის ახორციელებს ოპოზიციას რუსულ რეალობას, რუსულ იმპერიულ რეალობასა და ევროპას შორის. ყველას გვახსოვს ეს პერსონაჟები, ეს არის რუსის იამშიკი,
რომელიც დანჯღარული ეტლით მიაქანებს საქართველოს გაურკვეველი მომავლისკენ, ხოლო მეორე მხრივ ეს არის ახალგაცნობილი ფრანციელი, რომელიც დასცინის ამ საშუალებას, სატრანსპორტო საშუალებას და ამბობს, რომ მთელი რუსეთი თუ მაგით დადის, იმიტომაც არის შორს წასული. ცხადია, ასეთი ოპოზიციის დამყარება ილიასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა და ის ფაქტობრივად ამითი ცვლის იმ დროინდელ საქართველოში მე-19 საუკუნის დასაწყისიდანვე გაბატონებულ მოდელს, რომლის მიხედვითაც რუსული იმპერიული ცენტრი მიიჩნეოდა პროგრესის სივრცედ, რომელთან გაიგივებად საქართველოსთვის მხოლოდ და მხოლოდ წინშლის მომტანი შეიძლება ყოფილიყო. ფაქტობრივად ილია ამბობს, რომ საქართველოს კვლავ და კვლავ უდგას ევროპეიზაციის ამოცანა, მაგრამ ეს არის ისეთი ამოცანა, რომელიც მხოლოდ რუსული მოდელით არ უნდა განვითარდეს და საქართველოს სწორება უნდა აიღოს უშუალოდ ევროპულ სინამდვილეზე, ევროპულ რეალობაზე და ამ მიზნით ის თავის პუბლიცისტურ წერილებში, რომელსაც ევროპისა და აღმოსავლეთის საკითხებს უძღვნის, გამუდმებით აანალიზებს ევროპის სხვადასხვა ქვეყნების, სხვადასხვა ერების, სხვადასხვა სოციუმების ცხოვრების პრაქტიკას და ცხოვრების წესს. პირველ რიგში ის უპირობოდ მიიჩნევს, რომ პროგრესის ცნება, პროგრესის იდეა დღევანდელ მსოფლიოში, ანუ მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის თანადროულ მსოფლიოში დაკავშირებულია ევროპულ სინამდვილესთან, განვითარების იმ მოდელთან, რაც აირჩია ევროპამ. ნახოთ, რა წერს ის ძალიან მნიშვნელოვან წერილში აზია წინათ და ახლა, რომელიც 1899 წლით თარიღდება. ისტორია და წარმატება მარჯვეში, გამრჯეში, მხნესი და მერმისისთვის მებრძოლის კუთვნილია. ამასთანავე აღმოჩნდა ევროპიელი და ბურთი და მოედანიც იმას დარჩა. იგია დღეს გამგებელი ქვეყნიერობისა, იგია დღეს ქვეყნის უღლის მწეველი და იგივეა ქვეყნის სიკეთის მკრეფავი და პატრონიცა. ამა ქვეყნის მადლის თაფლსა მარტო ევროპიელი გაიღებს ქვეყნის კისგან, რომელსაც ხან იქით უბრუნებს პირს და ხან აქეთ იმის და მიხედვით როგორც და საითაც უჯობს, რადგანაც ამისთვის ბარიც ხელში აქვს და ნიჩაბიც, ესე იგი მეცნიერება და მხნეობა, ჭკუა და ხელი. ამ მეცნიერებასა და მხნეობას, ამ ჭკუასა და ხელს ამოქმედებს დაუღალავი წყურვილი ხვალის უკეთესობისა და მწვავი უკმარობა დღევანდელობისა. ანუ ეს არის ის წყურვილი, რომელსაც ილიას პრინციპულად უნდა რომ გააღვიოს საქართველოში. ეს არის არა თვითკმაყოფილი მდგომარეობა, როგორსაც ის ძალიან სასტიკად და ძალიან სარკასტულად ასახავს კაცი ადამიანში, არამედ ხვალის უკეთესობისკენ მისწრაფება, მცდელობა, რომ ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი და ცხადია ილია ჭავჭავაძე ძალიან კონკრეტულად ასახებს ინსტრუმენტებსაც, რომლითაც ხვალის უკეთესობა უნდა მიიღწეოდეს. ეს არის მეცნიერება და მხნეობა, ჭკუა და ხელი. ანუ ეს არის მოქმედება, მაგრამ ამასთანავე ცოდნა. ფაქტობრივად ილია გამოყოფს ორ ტოტს ცხოვრებისას, ეს არის აზროვნება და ქმედება და სწორედ ილია ჭავჭავაძე არის ის პიროვნება, რომელიც ორივე ტოტს თავის თავში აერთიანებს. ამიტომ ითვლება ილია დღესაც საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მძლავრ და სინთეზურ ფიგურად, რომლისთვისაც არა მხოლოდ სააზროვნო და კრეატიული შემოქმედებითი საქმიანობა იყო მნიშვნელოვანი, არამედ უშუალო ყოფით გარემოში და სოციალურ საზოგადოებრივ გარემოში ქმედებები. და გარდა ამისა, იმ საზოგადოებების დაარსება, რომლითაც ილიამ შეცვალა საქართველოში საზოგადოებრივი სოციალური სინამდვილე. ეს არის ვიცით, რომ წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, საადგილმამულო ბანკი, დრამატული საზოგადოება, ანუ ის სივრცეები, რომლებშიც ადამიანებს ეძლეოდა სამოქალაქო აქტივების საშუალება. სამოქალაქო აქტივობა და საკუთარი სინამდვილის თავადვე შეცვლა ილიასთვის ეს არის ის პრინციპი, რომელიც სწორედ ევროპული სივრციდან უნდა გადაიღოს ქართველებმა. ილია თავის წერილებში არაერთხელ ახსენებს და განიხილავს და აანალიზებს განვითარების იმ მოდელებს, რასაც მისი თანადროული ევროპული ერები ირჩევენ. იქნება ეს გერმანია და პრუსია, იქნება ეს საფრანგეთი, იქნება ეს პორტუგალია თუ ეს ინგლისი და ირლანდია. ცხადია, ამ ქვეყნების განვითარების მოდელების ანალიზი, ის თუ როგორ ვითარდება იქ თვითმმართველობა, ის თუ როგორ ვითარდება იქ საგანმანათლებლო პროცესები, ის თუ რამდენად მილიტარიზებულია იმდროინდელი ევროპა და რამდენად შობნის ამერიკა და იმდროინდელი ამერიკა ევროპას იმითი, რომ არ არის ორიენტირებული მილიტარისტულ ამოცანებზე და პირიქით განვითარებაზე, ეკონომიკაზე, ინდუსტრიაზე და ასევე ცოდნის და მეცნიერების გაფართოებაზე იღებს ორიენტაციას. ანუ ასეთი ფაქტორების ანალიზით ილია ამბობს, რომ
არის ერთადერთი გზა თანამედროვე მსოფლიოში, ეს არის ცოდნის, მეცნიერების და ასევე წარმოების და ერთსულოვნების გზა, რომლითაც შეიძლება მხოლოდ საქართველოშიც არსებობდეს პროგრესის იმედი, პროგრესის განცდა. ამ შემთხვევაში ცხადია ილია სრულიად განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს განათლებას, ცოდნას და ის თავის პუბლიცისტურ წერილებშიც, ისევე როგორც ცხადია თავის მხატვრულ შემოქმედებაში, არაერთხელ საუბრობს იმაზე, თუ რა შეიძლება ნიშნავდეს საქართველოში დღეს განათლება, თუ რა ფუნქცია, რა მისია უნდა ჰქონდეს განათლების პროცესს. ძალიან კონკრეტული არგუმენტებით საუბრობს იქ. ამბობენ, რომ ღარიბნი ვართო და წელი არ მოგვდებს სწავლა განათლებისათვის გამოვიღოთ რამეო. ჯერ ამას ვიტყვით, რომ ღარიბნი თუ ვართ, სწავლა განათლების უქონლობის მიზეზია. სწავლა განათლება თვითონ არის სათავე სიმდიდრისა. მაშასადამე აქ არაფრის დაზოგვა არ უნდა, რომ ამ სათავიდან სიმდიდრის წყარო მოვადინოთ. ცხადია, ასეთი დამოკიდებულებით საგანმანათლებლო პროცესისადმი ილია ცდილობს საქართველოში ერთიანი სეკულარული და ასევე მასობრივი საგანმანათლებლო სივრცის შექმნას. ეს არის ის მდგომარეობა, რომელიც უნდა იყოს მისადაგებული თანამედროვე საზოგადოების განვითარების პრინციპებთან, რომელიც ილიასთვის უკავშირდება, რა თქმა უნდა, არა ელიტარულ განათლებას, არამედ იმ განათლებას, საგანმანათლებლო პროცესს, რომელიც შეიძლება მისაწვდომი იყოს, ხელმისაწვდომი იყოს საზოგადოების თითეული წევრისათვის. ცხადია, ილია ძალიან ნათლად საუბრობს იმაზე, თუ რა ფუნქცია აქვს წერა-კითხვის გავრცელებას საქართველოში, აანალიზებს ფაქტობრივად სტატისტიკურად თავის წერილში ისევ განათლების საკითხებზე, რომელიც 1899 წელს მიეკუთვნება, ანალიზებს იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს თვითონ ქართველი ხალხის მიერ განათლებაზე ორიენტაციის აღება. ის ამბობს, რომ საერო განათლება და სკოლების გამართვა შესაძლოა დღეს საქართველოში არ არის იმპერიული მთავრობის მიერ მხარდაჭერილი პროცესი, მაგრამ ეს არის ის პროცესი, რომელისთვისაც თვითონ ხალხმა უნდა გამოიღოს ხელი. და ძალიან კონკრეტულად ასახელებს ციფრებს, თუ ქართველების რა პროცენტი დადის სკოლაში, თუნდაც თბილისში და ამბობს, რომ მხოლოდ 1/3-ია საქართველოში წერა-კითხვის მცოდნე, მაშინ, როდესაც საქართველოში იმ დროს ჩამოსული, სხვა ქვეყნებიდან ჩამოსული ერები, გერმანელები თუ პოლონელები, ბევრად უფრო ორიენტირებულები არიან განათლებაზე და ყოველ 4 გერმანელში 3-ია წერა-კითხვის მცოდნე, ხოლო ყოველ 3 პოლონელში 2-ია წერა-კითხვის მცოდნე. შემდეგ არიან რუსები, მხოლოდ ამის შემდეგ არიან ქართველები და სომხები. თბილისის ცხოვრებების ასეთი სტატისტიკური ანალიზის მეშვეობით ილია ფაქტობრივად ქართველებს აჩვენებს, რომ წერა-კითხვა და განათლება და ცოდნაზე ორიენტაცია იმ დროს საქართველოსთვის თუ კი არ არის პრიორიტეტი, ეს პრიორიტეტი მომავალში ის მაინც აუცილებლად უნდა გახდეს. და ძალიან კონკრეტული და ძალიან შთამბეჭდავი მოწოდებით მიმართავს ქართველებს: ტანთ მოიკელ, ფეხთ მოიკელ, მშიერ მწყურვალი იარე და ნუ ჩასდგები, ჯერ კი შვილისა და მერე ქვეყნის ცოდვაში. აი რა უნდა ეწეროს გულის ფიცარზე იმ წმინდა საქმეს, რომელსაც მამაშვილობას ეძახიან. ანუ რას ნიშნავს შვილის ცოდვაში ჩადგომა, შემდგომ კი ქვეყნის ცოდვაში ჩადგომა. ცხადია, ილია აქ თითოეულ ქართველს მოუწოდებს თავი იქნოს ერთიანი ეროვნული სხეულის ნაწილად, რომლისთვისაც არსებობს ერთიანი ეროვნული ნაციონალური ამოცანები და ამ ნაციონალური ამოცანების გადაჭრით შეიძლება საქართველოს ფარული, მაგრამ სამომავლო ოცნების ასრულება, როგორც არის ქართველთა მიერ ერის სახელმწიფოს ჩამოყალიბება. მაგრამ ის, რომ დღეს საქართველოში ერის სახელმწიფოს ჩამოყალიბება 21 საუკუნეში არის რეალური ფაქტი, ჩვენ სწორედ ილია ჭავჭავაძის სახელთან უნდა დავაკავშიროთ.